2008 წლიდან 12 წლამდე იყო ტერორი და მე არ შემშინებია 4 წლის განმავლობაში ძალიან ესე ვთქვათ არაკომფორტულ მდგომარეობაში წამოსულიყავი ხელისუფლებიდან არა დემოკრატიულ სახელმწიფოში და მებრძოლა ავტორიტარი მართველის წინააღმდეგ და თქვენ ახლა აღარ გავიხსენებთ ხო გახსოვთ ძალიან კარგად 26 მაისიც 51 პატიმარიც რომელიც ჩემი პარტიიდან იყო დაკავებული იგივე ჩემი ქვრის ქვეყნიდან გაგდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე 2012 წლიდან მე მომიწია რამდენი წელი გავიდა 8 წელი ხო მომიწია უკვე მილიარდელ ფეოდალთან ბრძოლა რომელმაც გადაწყვიტა რომ ეგრეთ წოდებულ კოჰაბიტაციაში უნდა შევიდეს იმ ნაციონალურ მოძრაობასთან რომელზეც დღეს გაახსენდა ბატონ ვოლსკის და სხვებს ქართული ოცნების ლიდერებს რომ თურმე რაც უდები არიან ოღონ კოჰაბიტაციაში რო იყვნენ მაშინ არ ახსოვდათ 2012 წლიდან დღემდე მე მომიწია იმ ვითარებაში ბრძოლამ როდესაც არც ერთი ჩემი თანაპარტიელი საბჭოს წევრებზე კი არ ულაპარაკობ მარტო აი რაიონებში რომ ხალხი ყავდა არც ერთი მათგანი უბრალოდ სამსახურში არ მიიღეს და პირობა იყო რომ დატოვე ბურჯანაძის პარტია დაფინანსება გაგვინოლეს პრაქტიკულად ახლა 20000 ლარი დაფინანსება როცა ქართულ მოცემამ რამდენი მილიონი მიიღო ახლა ბოლოს ამ თვეში ბიზნესმენებისგან კეთილი ბიზნესმენებისგან სულ რო ხელისუფლება მოწონთ და არც ერთი ხელისუფლების მიმართ რომ კითხვის ნიშანი არ აქვთ და მარტო ხელისუფლებას რო აფინანსებენ რამდენი მიიღო რაღაცა 60 მილიონი თუ რაღაცა ხო? არა, ბატონ ირაკლი, ოფიციალური მონაცემები არის აუდიტის სამსახურის ხო? ნუ დაახლოებით ესე არის, ხო? და უკაცრავად მე ამ ვითარებაში თქვენ არ ქონდათ რესურსი შეგიქმნათ მესამე ამ ვითარებაში, როდესაც მე მებრძოდა ორი ხელისუფლება 12 წლის განმავლობაში და მებრძოდა ერთ-ერთი ვიყავი თქვენ ბატონ ნინო ორი ხელისუფლება 2008-მდე და სხვათა შორის ბატონ ირაკლი თქვენ ძალიან კარგად იცით მე დარწმუნებული ვარ ინფორმირებული ადამიანი ხართ როცა ხელისუფლებაში ვიყავი იძალა მე მაშინაც მებრძოდა და იმიტომაც წამოვედი მე თორე ხა გიჟის მეტი არავინ არ ტოვებს ან ძალიან თავმოყარი ადამიანის ჩვენ ასევე გვახსოვს ქალბატონი თქვენი განცხადება ნოემბრის 2007 წლის ნოემბრის მოვლენების შემდეგ როდესაც დარბევის ტელეკომპანია იმედი და მოხდა ასევე დარბევა საპროტესტო აქციების როგორც რიყეზე ასევე რუსთაველზე თქვენ განცხადეთ რომ ციტატა ქართული საზოგადოება შედგა ქართული სახელმწიფო შედგა ამას ამბობს და თქვენ ეთახები შედგა ცუდი სახელმწიფო მაგრამ სახელმწიფო შედგა საზოგადოება შედგა იმიტომ რომ საზოგადოებამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის რომ სამოქალაქო დაპირისპირებაში არ გადასულიყო ის უბედურება და ხელისუფლების დანაშაული რომელიც ხელისუფლებამ 2007 ციტატა დანაშაულთა მაშინ არ თქვი ტრიბუნიდან არა თქვა უნდა არ თქვი და არ ძალიან რბილი გამოსვლა იყო ბატონო ირაკლი ძალიან რბილი გამოსვლა კი ბატონო ნამდვილად იმიტომ წევრი იყავით გუნდის არა იმიტომ რომ მე მქონდა პასუხისმგებლობა რომ ის რაც მოხდა ქუჩაში არ გადასულიყო სამოქალაქო დაპირისპირებაში და ბატონო ირაკლი მე სულ რა მიგვირს ხოლმე იცით ერთი წუთი ძალიან ნახევარი წუთი არ შემაწყვეტინოთ ყველა ჟურნალისტს რომელსაც უნდა რომ კრიტიკული კითხვები დასვას რაც მათი უფლებაა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ახსენდება ხოლმე ეგ ფრაზა მაგრამ თქვენ არ გახსოვთ კარები პარლამენტის ვინ გააღო და ხალხი ვინ გადაარჩინა დაღუპვას? მე ასევე ის მახსოვს რომ 9 წუთის განმავლობაში როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ბურჯანაძე 2007 წლის ნოემბერში გამოდიოდა 9 წუთის განმავლობაში ტელეკომპანია იმედი არ უთქვამს. ერთი წამით ბატონო ირაკლი, ოღონდ არავინ არ ყოფილა ბურჯანაძის გარდა. და ყველა საერთაშორისო. არა, ერთი წუთი რა, ერთი წუთი. საერთაშორისო დასკვნაში ეს ასახულია. ძალიან უცნაურ, იცით როგორი განცდა მაქვს? როგორი? იმ კურიერში ვზივა, რომელიც 2008 წლიდან 12 წლამდე იყო ხოლმე და მისვამდე კითხებს, უცნაური ასოციაცია გამიჩნდა. ერთ რამე უნდა გითხრათ, კი ბატონო, მაგრამ თქვენ ვინმე იცით ქართული ხელისუფლებიდან, ვინც მეორე დღეს იმედის აღმაშფოთებელი დარბევიდან შეხვდა იმედის ჟურნალისტებს? მოისმინა მათგან უკიდურესად აღშფოთებული სამართლიანი სიტყვები და ბოდიში მოუხადა. თუ არ იცით ეს ბატონო ირაკლი, რომ ერთადერთი ნინო ბურჯანაძე იყო, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგი იყო 7 ნოემბრის დარბევისაც, მით უმეტეს იმედის ინფორმით დარბევის და საერთოდ არც ვიცოდი რომ ეგეთი ერთი წუთი რა, არც ვიცოდი რომ მსგავსი რამე მოხდებოდა. ერთადერთი მე ვიყავი, რომელმაც იმედის ჟურნალისტები პარლამენტში მოვიწვიე და მთელი შემადგენლობა ძალიან ძიმე სიტყვები მოვისმინე რომელიც მე არ მეკუთვნოდა ეკუთვნოდა სხვას მაგრამ იმ სხვა არ მე არა ერთი იმიტომ რომ მე არაფერ შუაში არ ვიყავი იმედის დარბევასთან არც ვიცოდი საერთოდ ტელევიზორით გავიგე როცა ბატონ გოგითოფაძეს და თქვენი პოლიტიკური გუნდის წევრი ხარ არა ერთი წუთი რა კი რა თქმა უნდა ამის იმ პოლიტიკურ გუნდს ეკუთვნოდა ის გავიგე მაგრამ ეხლა გადაწყვეტილება მე არ იყო ჩემთან შეთანხმებული ბატონო ირაკლი მე პასუხისმგებლობას
ვიღებ ყველაფერზე, თუმცა არასოდეს არავინ არ მეკითხება, რომ იმ გუნდმა რამე კარგი გააკეთა 2003-დან 2012-მდე რამე კარგი გაკეთდა საქართველოში? თუ ყველაფერი ძალიან ცუდი იყო. რის ფასად გაკეთდა ეს კარგი? ეგ მე ვსვამდი ხოლმე ყოველთვის მაკითხავს და იმიტომ წამოვედი 2008 წელს, რომ აი ფასი კარგის და ცუდის დაიწყო გადაწონა ცუდის ხარეს, მაგრამ გეკითხებთ ერთი წუთი. როდესაც თქვენ იყავით ამ პოლიტიკური გუნდის წევრი, სამი ნაციონალური მაუწყებელი გასხვის და ისე, რომ არც ერთ პრობლემს გასხვისება არ უნდა. ძალიან თავმჯდომარე ბურჯანაძე დუმდა ამასთან დაკავშირებით. ვიდრე იყო პარლამენტის თავმჯდომარე ბურჯანაძე. ერთი წუთი, ბატონო ირაკლი, ახლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ბურჯანაძის გასასამართლებლად თუ დამიძახეთ, არც ეგ არ არის პრობლემა რა. სასამართლოებზეც ბევრზე დავდივარ. როგორც სააკაშვილის წყალობი დავდიოდი, ეხა ივანიშვილის წყალობი, რომელიც რატომ იჩნევათ ნაციონალური მოძრაობის გუნდის ან მოქმედ ან ყოფილ წევრებს ყოველთვის კრიტიკულ შეკითხვებზე განცდა რომ ხართ სასამართლოზე, მაშინ ამ შეკითხვებს მედია ვერ სვავდა, იმიტომ რომ აკონტროლებდა პოლიტიკურ ძალას. ჩვენთან მიმართებაში მედიას არ გიჭირდა შეკითხვების დასმა არასდროს. ნაციონალური მოძრაობის დროს ეს იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ ყველაფერი კონტროლდებოდა თქვენი მაშინდელი გუნდის მიერ. მშვენივრად სვამდით კითხვებს, მშვენივრად აქვეყნებდით ესე ვთქვათ კრიტიკულ რეპორტაჟი პირადად თქვენ არ გულისხმობთ. მე ისმის კი. მე ერთი რამე ეკითხეთ ბატონო ირაკლი და ამიტომ გითხარით ესეთი განცდა გამიჩნდა მეთქი. დიახ. მე ეკითხეთ რომ თქვენ იცით თუ არა ხელისუფლების წარმომადგენელი ვინმე სხვა ბურჯანაძის გარდა რომელმაც იმედი ჟურნალისტებს მოუხადა ბოდიში, შეხვდა და დაგმო ის რა დასაგმობი. იყო ვინმე. მეორე ეკითხეთ ასევე არ მიპასუხეთ რომ როცა გახსენდებათ ჩემი გამოსვლა პარლამენტზე, რომელიც იყო აუცილებელი. 9-წუთიანი გამოსვლა. 9-წუთიანი გამოსვლა, იმიტომ რომ ჯარი იყო აჯანყების პირას და შეიძლება სისხლი დაღვრილიყო. გახსენდებათ თუ არა ის, რომ ბურჯანაძე არის ერთადერთი, კიდევ ერთხელ საზოგადოებას ბოდიში ვხდი, რომ მესამე პირში ვლაპარაკო. რომ მე ვარ ერთადერთი ადამიანი, ალბათ მსოფლიო პოლიტიკის ისტორიაში, რომელიც არ იყო, ესე ვთქვათ, აჯანყების ან შეთქმულების მონაწილე. და ასე ვთქვათ, ოპონენტებს, მოწინააღმდეგეებს კარები გაუღო ადმინისტრაციული უმაღლესი შენობის, რომელიც იყო სტრატეგიული ობიექტი. ამისთვის მე წესით, ესე იგი, ვთქვათ, შეიძლება დავეჭირე კიდეც ვინმეს, იმიტომ რომ ხალხი შემოუშვი, გააფრთებული ხალხი, დარბეული და გამწარებული ხალხი შემოუშვი პარლამენტში. ამას რატომ არ ამბობთ? და რატომ არ ამბობთ კიდევ და არც ერთხელ არის არა ეს მოლოდინი, რომ თქვენი ქების გადაცემაზე არა, არავითარ შემთხვევაში მე მოლოდინი მქონდა და მაქვს და მინდა რომ ობიექტური იყოს, როცა ამბობთ იმას, რაც არ მოგწონთ, უნდა თქვათ ისიც, რაც არ შეიძლება არ მოგწონდეთ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ, ბატონო ირაკლი, არ შეიძლება პოზიტიურად არაფასებდეთ იმას, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძემ გაუღო კარები მომიტინგებს და ამით ისინი ხაბოდო ნინო ეს გავიკეთე თქვენ. არა, ერთი წუთი თქვენს ბევრჯერ გამეორდით პუტინთან და ჰააგასთან დაკავშირებით, მაგრამ მომიტინგეთ და მესამე, არა, ეს უნდა თქვა. საქართველოს მოსახლეობამ ყველა ამორჩეველმა უნდა იცოდეს და უნდა შევახსენოთ ჩვენ მედიამ, როგორც მეხსიერებამ პოლიტიკური მას ასევე შევახსენოთ. ერთი წუთი გამოსვლის დროს ხაბოდონი ბურჯანაძე, რომელიც იყო ერთადერთი პარლამენტის თავმჯდომარე ყავს ყოველთვის ქვეყანას და პარლამენტის თავმჯდომარე 9 წუთის განმავლობაში განაცხადა რომ სახელმწიფო და საზოგადოება შედგა და არ დაგმო და არ დაგმო კი გამოკიდებულ ტელეკომპანიაში სპეცსამსახურების შევარდა. საერთოდ არ ახსენა? თქვენ ახლა რო გამოდიოდეთ იგივე განცხადებას გააკეთებდით? იცით რა, არა ვარ დარწმუნებული, მაგრამ არც იმაში ვარ დარწმუნებული, რომ იგი სხვა რამეს ვიტყოდი და გეტყვით რატომ. საერთოდ როგორც პოლიტიკოსისთვის, ჩემს მიერ გადადგმული გარკვეული ნაბიჯები, რა თქმა უნდა, არის გაუგებარი და არასწორი, იმიტომ რომ განსხვავებით ბევრი სხვა პოლიტიკოსისაგან, სამწუხარო თუ საბედნიეროდ, არ ვიცი, მე მომწონს ეს ჩემ თავში, მაგრამ როგორც პოლიტიკოსა ეს ამან ბევრი პრობლემა გამიჩინა. მე არასოდეს არ ვფიქრობდი ჩემს რეიტინგზე. მე როცა გამოვდიოდი მაგ გამოსვლის დროს, დიახ, მაგ გამოსვლაზე იგივე რეაქცია ჰქონდა ჩემს მეუღლეს, ჩემს შვილებს, ან ზორი საერთოდ ლონდონიდან მე რეკავდა თუ არ გადადგები არ დაუბრუნდები საქართველოში არასოდესო, რაც მე სააკაშვილმა სამწუხაროდ არაპატია. ჩემს ახლობლებს, მეგობრებს, მაგრამ მე მქონდა თავში ერთი რამ ირაკლი და ასევე მინდა ჩვენ საზოგადოებას გავახსენო. თქვენ გახსოვთ კანცელარიის წინ სირბილით მისული ბურჯანაძე, რომელიც კანცელარიის კარებთან ზურგით დგას და ელაპარაკება ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს. გახსოვთ ეს კადრები? რომელ წელს საუბრობთ? 2007 წლის ნოემბერზე.
ეს არის ის ვითარება, როდესაც მე ვიცი, რომ ჯარი არის აჯანყების პირას, იმიტომ რომ ჯარისთვის მიუღებელი იყო ის, რაც მოხდა, რა თქმა უნდა, 7 ნოემბერს. Da ამავდროულად მე ვიღებ ინფორმაციას, რომ პრეზიდენტის ბრძანებით რეგიონებიდან ჩამოიყვანეს ყვითელი ავტობუსებით ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, რომლებიც აი გამოვიყენებ ამ რუსულ სიტყვას, სცენკანაისცენკო, ხო? უნდა დაეპირისპირებიათ. დაეპირისპირებიათ პოლიტიკური აქტივისტები მომიტინგეებისათვის. ირაკლი, რას გამოიწვევდა ეს, რომ მომხდარიყო? ძალიან ცუდ შედეგებს. ეს გამოიწვევდა სამოქალაქო ომს და სისხლის ზღვას. მე რომ სხვანაირი სიტყვა მქონოდა, ნათქვამი, იმ დღეს მე იმ აქტივისტებს ვერ გავაჩერებდი. სხვათა შორის, მოდი, თხოვეთ თქვენს ოპერატორს, თუ გვაქვს ამისი დრო და ამოვიღოთ ეს კადრი. იმ კადრში ისმის, ვიღაცა ამბობს, რომ მაგას ვინ ეკითხებაო. და მე ავდივარ ამის შემდეგ სააკაშვილთან კაბინეტში და კატეგორიულად ვსვამ საკითხს, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოხდეს ამ ხალხის გაყვანა, რომ ეს ხალხი ჩასვან ავტობუსებში და არ მოხდეს დაპირისპირება და არის ჩემი პირდაპირი ულტიმატუმი, რომ თუ ეს ხალხს დაუპირისპირდება ამას მოყვება სამოქალაქო ომი. Tu სწორად გავიგე რაც თქვით ახლა. ანუ თქვენი სიტყვა 9 წუთიანი 2007 წელს პარლამენტის ტრიბუნიდან. კარგად დაგიტრიალე, მე მახსოვს რამდენი. უნდა ყოფილიყო სააკაშვილისთვის და მისი მომხრეებისთვის გამაღიზიანებელი? წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მის მომხრეებს ვეღარ დაელაპარაკებოდით? მის ამ შემთხვევაში არასწორია თქვენი პოლიტიკური გუნდის მომხრე. ჯერეთი როცა გუნდში ხარ, კრიტიკულ სიტუაციაში გუნდისთვის ზურგში ჩა დანიშ ჩარტყმა, რაც არ უნდა ამის დიდი სურვილი კონდეს. დანიშ ჩარტყმა არ მიდოდა, მაგრამ თავში რო ჩამერტყა, ნამდვილად ქონდა სურვილი, იმიტომ რომ ვაფრთხილებდი მე მათ, რა მოხდებოდა 7 ნოემბერს. Da aravitari autsileblobai mitingis darbevis ararsebobda. Aravitari tkomis zalen. Telekomanis darbeva ar aris tseteli khazi? Ki, ra tkoma unda ari. Dam tseteli khazis mere mains unda iqos, rogorc ukatsravat ingliszuri terminisvis tone of voice, anu Ki. Tu amazia damokidebob, gadautarmet chven telemaqorules. Me mgoni umetesoba uke laparakobs sabedniarot ingliszuradats, magra tkveni rato uprositaobis adamianebis tkveni gamosvis toni saakashvilisvis komfortuli unda qopiliqo, amitom vinaiden ertigundis terebebi. Irakli, me magaze ar mipikri. მე ვიფიქრე იმაზე, რომ არ დამესხა, ესე ვთქვათ, ნავთზე ცეცხლი აჯანყებული ჯარისთვის, აქტივისტებისთვის, რომლებიც დარბოდნენ მეორე მხარის აქტივისტებისთვის ცხვირპირის დასამტრევად და მე უნდა გამეკეთებინა როგორც ქვეყანაში მეორე პირს ყველაფერი იმისათვის, რომ სამოქალაქო ომი არ დაწყებულიყო. ახლა იგი განცხადებას გააკეთებდი? არ ვიცი მეთქი, გეუბნებთ. ყოველ შემთხვევაში ისეც არ გავაკეთებდი, ისეც არ გავაკეთებდი, რომელიც ჩემს რეიტინგს ცაში აიყვანდა, მაგრამ ვერ შევძლებდი სისხლის ღრუ შეჩერებას. ამიტომ ჩემთვის პრიორიტეტი ირაკლი არის ყოველთვის. მაშინ, როდესაც 2003-ში მე პრეზიდენტის მოვალეობას ვასრულებდი და როდესაც ქვეყანა მილიმეტრებში იყო სამოქალაქო დაპირისპირებისაგან და მე სამოქალაქო დაპირისპირება შევაჩერე. 2007-ში, როდესაც მე ქვეყანას სისხლის ზღვას გადავარჩინე და სხვათა შორის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მის უწმინდესობას, რომელიც ერთადერთი იყო მედიის, პოლიტიკოსების და საერთოდ საზოგადოებას შორის, რომელმაც 2008 წლის, ასე ვთქვათ, საშობაო წირვაზე წმინდა ნიკოლოზის ხატი გადმომცა და პირდაპირ ეთერში თქვა, რომ ეს იმისთვის, რომ თქვენ ისე შეასრულეთ პრეზიდენტის მოვალეობა, რომ ქვეყანას სისხლის ზღვას გადაარჩინეთო. ნამდვილად მხოლოდ იმაზე ვფიქრობდი, რომ ქვეყნის საქმე გამეკეთებინა და არა ჩემს რეიტინგზე, როდესაც 2004 წელს ბათუმის მოვლენების დროს იყო საშიშროება ბათუმის დაბომბვის, მაგრამ მე ბათუმი გადავარჩინე. ამ თემებზე არავინ არ ლაპარაკობთ. ყველა ითვლით ეს, მე ვსაუბრობ, იძულებული ვარ, იმიტომ რომ ხა როცა გახსენებ. ვინ ლაპარაკობს თქვენ? თქვენ ბატონო ირაკლი, რატომ გაქვთ მოლოდინი, რომ მედიამ უნდა გაქოთ? აი ეს იყო მოლოდინი ნაციონალური მოძრაობის პირველ წლებში, როდესაც ან მედია უნდა ყოფილიყო მამებლური, ან მას არ უნდა ეარსება. არა, ბატონო ირაკლი, მე მაგას ვერასოდეს ვერ მეტყვით, იმიტომ რომ თქვენ ვერ მომიტანთ მე ვერცერთ მაგალითს ნინო ბურჯანაძის ხელისუფლებაში ყოფნისას, რომ მე დამერეკოს ან მოსამართლისთვის, ან გამომძიებლისთვის, ან პროკურორისთვის, ან მედიის წარმომადგენლებისთვის, რომლებიც სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ მე თანამდებობაზე. იცით ვინ რეკავდა? ერთი წუთი, ბატონო ირაკლი, დავასრულე. რა თქმა უნდა, თქვენი გუნდიდან იცით ვინ რეკავდა? არა, დაახლოებით წარმოდგენა მაქვს, მაგრამ არა, რა იმიტომ რომ ჩემთან დასწრებით ეს არ ხდებოდა. თქვენ ვერ მოიტანთ ვერცერთ მაგალითს, თორე ხა ეს ჟურნალისტები ღმერთმა კარგად გამყოფოთ, ყველანი ისე, ასე ვთქვათ, ჟურნალისტურ ცხოვრებაში ხართ, ხო? ვერცერთ მაგალითს, რომ მე დამერეკოს ვინმესთვის და მეთქვას, რომ რატომ აკრიტიკებ, ან უფრო მეტი, რატომ წამებ მე და ჩემს ოჯახს ცილს? იმიტომ რომ ჩემი პარლამენტის თავმჯდომარეობიდან დაიწყო
ძალიან სერიოზული ცილისწამებლური კამპანიები ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების წინააღმდეგ. Და ეს ვიციმე დაახლოებით საინახდებოდა, მაგრამ ისევე როგორც ახლა არ მაქვს იმის დამამტკიცებელი საბუთი, ვინ ურეკავდა ჟურნალისტებს, არ მაქვს ამის დამამტკიცებელი საბუთი. ახლა გეტყვით ერთ რამეს, ბატონო ირაკლი. თქვენ როგორც გამოცდილმა ჟურნალისტმა, ახლა ძალიან ისე მოდი ესე დავარქვათ სახელი, ეშმაკურად შეატრიალეთ ჩემი ოსტატურად შეგვიძლია თქვა. ხო, ჯობია მართალი ხარ. ოსტატურად შეატრიალეთ, ესე ვთქვა, ეს არა თქვენ ამბობთ რომ აი რატო გინდათ რომ მედიამ გაქოთ, არა ბატონო. რატომ გაქვთ მოლოდინი უკაცრავად? ან რატომ გაქვთ მოლოდინი? მე მაქვს მოლოდინი და მე მგონია, როცა მაქვს მოლოდინი და როცა მგონია და ასეა, იმედი მაქვს ობიექტურ ტელევიზიაში და ობიექტურ ჟურნალისტთან მოვდივარ ток-შოუზე, მე მაქვს იმის მოლოდინი, რომ ჟურნალის მარჯვნივ და მარცხნივ, როგორც თქვენ გიდევთ ახლა ფურცლები უდევს ფურცელი, აკუდებს სამართლოს ალეგორია ქალბატონო. ხო, შეიძლება. აკუდებს კრიტიკული, რომელიც მას არ მოეწონა და აკუდებს ის, რაც შეიძლება იყოს პოზიტივი, როცა თქვენ იხსენებთ და სამჯერ ამბობთ ეთერში 9 წუთიან გამოსვლას. რა თქმა უნდა, ახლა მე მაქვს იმისი მორალური უფლება, რომ ერთხელ ისიც ახსენოთ, რომ კი, ქალბატონ ნინო, თქვენი გამოსვლა ძალიან არ მოგვეწონა, ძალიან აღშფოთებული ვიყავი და მიამატეთ ჩემი ქმარი, ჩემი შვილები და ჩემი მშობლები და ჩემი მეგობრები, რომლებიც ასევე აღშფოთებულები იყვნენ თქვენსავით. მაგრამ აი პარლამენტის კარები რომ გააღეთ და იქ რომ კანცელარიაში სირბილით მიხვედით და ხალხის დაპირისპირების საშუალება არ მიეცით ერთმანეთში, აი ეს კარგი იყო. აი ეს არის ობიექტური მედია, ბატონო ირაკლი. მადლობა დიდი. მე თქვენ პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს ქვეყნიდან წასვლა მომიწია ჩემი ჟურნალისტური საქმიანობის. ხო, მაგრამ რაღაც ხარტოფიანი სიტყვა მოგისმენიათ და ის გედა ხარ. და ვიმუშავე. ვიმუშავე. აი მაგ უმსგავსობებმა რაც იგივე თქვენ შეგეხოთ პირადად. თუმცა თქვენ ახლა აკეთებთ ამაზე განცხადებას, მე მე საერთოდ არ ვიცოდი ბატონო ირაკლი ამის თაობაზე. არა, მე მინდა დავამთავრო. ყველაზე ობიექტურ ტელევიზიაში მუშაობდი, რაც კი მსოფლიოში არსებობს, ქვია BBC და თქვენ ახლა სწორედ ამ ტელევიზიაში შექმნილი გადაცემის ფორმატში მოგიწიათ თქვენთვის არც თუ ისე კომფორტულ შეგეხოთ გადაცემა. ანუ ეს არ არის ტენდენციურობა, ქალბატონო, ეს არის ფორმატი, რომელიც BBC-ზე ქვია hard talk. იცით რა შეესაბამ ბატონო ირაკლი, ხა მე შეიძლება თქვენ დიდი ხანი ინგლისში ცხოვრობდით, BBC-ში მუშაობდით, ალბათ ესე ვთქვათ, შეიძლება ინგლისურათაც ჩემზე უკეთესად დავაქცენტოთ ლაპარაკო, თუმცა ინგლისური მეც ვიცი და BBC-საც კარგად ვუყურებ ხოლმე. მე ეს არასდროს არ არა, სხვა რამეს გეუბნებით ამ შემთხვევაში. Hard talk-იც ვიცი რას ნიშნავს. BBC-ს hard talk-ებიც მიყურებია და სხვათა შორის ისიც მინახავს BBC-ს ეთერზე თუგნებად გადაცემის მერე გეტყვით, რომელ კონკრეტულ სიუჟეტს გულისხმობ, რომ არა პროდასავლურობ, არა დასავლურობაში და პრორუსულობაში არ ჩამომერთვას გადაცემის მერე გეტყვით. როგორ შეაწყვეტინეს ნატოს, ასე ვთქვათ, გენერალური შტაბის ყოფილ უფროს საუბარი hard talk-ში, იმიტომ რომ ისეთ რამეს ამბობდა, რაც იმ წუთში ბრიტანეთის პოლიტიკის პირდაპირ ინტერესებში არ შედიოდა და როგორ გაიყვანეს გაშტერებული ეთერიდან? კატეგორიულად ვერ დაგეთახმა. ერთადერთი რაზეც, კი ბატონო, ერთადერთი რაზეც BBC-მ შეიძლება შეაწყვეტინოს თავის სტუმარს. BBC ყველაზე ობიექტურია. პირდაპირ ეთერში სტუმარი გამოდის ცილისწამები. ცილისწამება არის მიუღებელი. მოდით ეთერის მერე გავხსნათ. ბატონო ირაკლი, ერთ რამეს ვთქვა. მინდა ვართ უცხოეთ ეთერში. თქვენ ამდენი ხნის განმავლობაში არც ერთი ტელეკომპანიის, ვერც ერთი ტელეკომპანიის ეთერში ვერ იქნებოდით. არა, გადაცემა არის ისეთი, რომ ჩვენ მაქსიმალური დრო გვინდა მივცეთ სტუმარს, რომ მიუხედავად არა კომფორტული შეკითხვების, მას ჰქონდეს საეთერო დრო ამ შეკითხვებს პასუხი გასცეს.